რატომ ბლენდერი და გეტყვით ფაქტებს. არსებობენ სხვა რედაქტორები, ეს არის Autodesk, 3D Max, Maya, Cinema 4D, Side Effects-ის Houdini, Modo და ZBrush. რაც შეეხება ZBrush-ს, ეს არის ერთ-ერთი, რომელსაც აქტუალურად გამოიყენებენ სხვადასხვა სტუდიები ძერწვისთვის. მოდი ახლა ვისაუბროთ თუ რატომ გაწვდით ამ ფაქტებს. მაგალითად, თუ ჩვენ გადავალთ Autodesk-ის საიტზე, პირველი რაც შეიძლება თვალში მოხვდეს, ეს არის ის მომენტი, როდესაც ვაუ, აი 3D განზომილება უეჭველი უნდა ვისწავლო და იმისათვის რომ ვისწავლო და ჩემი ასე ვთქვათ პროდუქტი გავყიდო მე მომავალში, ხვეჯახებით გადასახადის კედელს, ასე ვთქვათ. $1545 წელიწადში. კარგი. ვიწყებთ ფიქრს, ეგება რამე უფასო ალტერნატივა არსებობს. მოდით კიდევ სხვა პროგრამებსაც გიჩვენებთ. მაგალითად, Maxonis Cinema 4D. გავხსნათ საიტი, ეს არის ცოცხალი ფაქტი, ეს არ არის წინასწარ შედგენილი სკრინები, როგორც ხედავთ, ყველაფერი ისევ ფინანსურ მხარესთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთსაც მოგიყვანთ ყოველი შემთხვევისთვის. მაგალითად, ZBrush-ი ძერწვა მოგვინდა. ისევ როგორც ყოველთვის ერთი თვე $39. რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მე მომდევნო თვეს, ან საერთოდ სულ რამდენიმე დღით მჭირდება ეს პროგრამა. შესაბამისად, მე იძულებული ვარ ეს $39 გადავიხადო. მოდი გადავინაცვლოთ ახლა ბლენდერის პოლიტიკაში. გადავდივართ მის ოფიციალურ საიტზე და ვკითხულობთ შემდეგ ინფორმაციას. პირველი რაც შეიძლება მოხვდეს თვალში, ეს არის open source-ის პროდუქტი, უფასო, free to use for any purpose. ყველა მიზეზისთვის სამუდამოდ. გადავალთ ამ ბმულზე და აი ეს რაც გხვდებათ, ეს არის რომ ნებისმიერს შეუძლია უფასოდ გამოყენება, ნებისმიერად შეგიძლიათ თქვენი ბლენდერი შეცვალოთ მისი კოდი, შეგიძლიათ უფასოდ გააზიაროთ და უფასოდ გაყიდოთ ყველაფერი, რასაც თქვენ ბლენდერში გააკეთებთ. აგერ მოვიშველიებ კიდევ ერთხელ მათ ციტატას და იმედია ეს ჩაგაფიქრებთ იმის შესახებ, რომ დაუშვათ თუ ჩვენ არ გვაქვს საშუალება ფინანსურად რომ ვისწავლოთ 3D სხვადასხვა ესეთ პროგრამებში, ყოველთვის არსებობს უფასო ალტერნატივა ბლენდერი. კარგით, კიდევ ერთი ფაქტი მინდა გიჩვენოთ, რომ რატო ვექომაგები ბლენდერს. ჩვენ თუ აქ პირდაპირ ჩავწერთ ბრაუზერში, მაგალითად, ბლენდერის ფონტს, ერთი წუთით. ჩვენ შეგვიძლია აქედან მივიღოთ ინფორმაცია იმ პარტნიორების შესახებ, რომლებიც რეკომენდაციას უწევენ ბლენდერს. ეს არის Epic-ი, პირველი და უმთავრესი, რომელმაც შექმნა Unreal Engine-ი, ასევე Fortnite-ის ცნობილი თამაშის შემქმნელი არის, მან მიანიჭა მილიონიანი გრანტი ბლენდერს, რადგან ის საკმაოდ კარგი პროგრამაა, ასევე AMD, რომელიც აწარმოებს ვიდეო კარტებს და პროცესორებს, შესაბამისად წამყვანი მისი კონკურენტი Nvidia, Ubisoft-ი, რომელიც არის სათამაშო publisher-ი და ისეთი პროდუქტების შემქმნელი ალბათ ეცოდინებათ Assassin's Creed-ი და ასე შემდეგ, ან დივიზია, მათ უნდათ რომ ბლენდერი გამოიყენონ როგორც შიდა სასტუდიო პროგრამა. ასევე გეცნობათ Google-ი, Adidas-ი, Intel-ი. შესაბამისად ამ ფაქტებზე დაყრდნობით მე შემიძლია გირჩიოთ, რომ ეს არის სერიოზული პროგრამა, რითიც თქვენ შეგიძლიათ განავითაროთ სამგანზომილებიან პროგრამაში მუშაობის, ასე ვთქვათ, უნარები.